библioteca იყო და წაიღეს. სკოლა არ არის. ფეხბურთის მოედანი საერთოდ არ არის. მაგიტომ ახლა 20 კომლი ცხოვრობთ აქა და ხომ გვინდა ჩვენ პატარა რაღაცა. მართლა ტყეში ცხოვრობდნენ გლები ხო არა ვართ. ადამიანები ვართ ჩვენც და ნუ მოტეხილი ბერები კი არ ვართ. კულტურა ჩვენც გვინდა ცოტა რაღაცა. სკოლა როცა მე მინდოდა სემინარჩუნებია, ქობულეთიდან ჩამოვიყვანე ბავშვი, აქ არისო სოფელში იმდენი ბავშვი. და იქიდან 36 წელიწადია მაგ სკოლა ჩემო თახში. ეხლა კიდე დიდ ფართ თავაზობ მე ამათ. გამგეობასაც შევაწუხეთ გამგეობას ყველაფერი და გვითხრა რომ სხვა სოფლებში კეთდება სკოლაო. ჯერო თქვენთვის ეს თანხა არ ეყოფაო. ევრო სტანდარტზე უნდა გაკეთესო სკოლაო და ამათ ევრო სტანდარტები როდის გვექნება ჩვენ.